guess I might be too pessimistic with it, but that's my time of the game to hit people with these gameplays. Manchester City, that was odd. I'll check BMXC. I respect the game. That's out. I'm going to say about Happy Wheels. See how this hurted all as it's not that. Sakhal is a Tamashi. It's a Hamash house. It's a Jopia Tore. And that's what I was pushing the first house out. There are videos. Sakhal is a child. Link. Sorry, then it's Tamashop. No, it's totally browser YouTube. It's our Tamiyama yeah, story. It's got a cost. It's got a little bit. Ze peori tamashi mak me da tu suvili ikneba da tu ganvitardeba arxi. Ravs GTA 5 mak, Agmi mak, CS:GO mak. Da peori simulator mak. Pro ai konira simulator es gas man, tero. Tu shuna chaudi kha sofelchi var da kuketes kompyuteri kuera vegara mikachas. Kargit. Peori gza gaviaret. Gadavdet meoreze. Es la podcast extreme. Oh, and course is cousin. Echa zan is it sire videos wa kete bin pero el team romel me kza unda kada ugod mitchell ni abe orat satan zan beri kze biari damate buli ta kola vaut an madeles pendi kami misashwa le baso ati kia video kada ugod an ara shemili amara fuli unda kada ugado amisu sauke da undenat harari sartut განვითარებულია ცარალი ჩემი არხი რომ ბენდი კამში ფული გადავიხადო რათა აც აწვდი მეტია ვიდეოებს გადავდო. Ну, რა ვიცი, რამის სხვა პროგრამით ჩავწერ კიდევ. მოდი ერთხელა სადოთ და ვარა ფაგზაზე გადავიდეთ და ანუ იმიტომ ვიღებ ფესეთ მონაკვეთებს ის რეკვას რომ კომენტარებში დაწერეთ რომელი გზით გადავიდი, ანუ რომელი გზით ვითამაშო. აქ ძალიან ისეთი კაი გასართობია რიფლეიბია და რაღაც ან როგორ აიცილეს რომ თქვა სიფათ შეგიძლიათ ნახოთ. ყველას ძალიან არ მიყვარს აი ეტლიანი კაცი რო აი მიგზა იმიტომ რომ მალე ყირავდება და ნიტროს როცა იყენებ ხო ძალიან ცუდად გამოდის. Ori შეცვალოთ არა მარტო ჩერექტერი არამედ გზაც იმიტომ ეს გზა არ მომწონს DMX პარკორი კაია ეს ძალიან ძნელიც არ არის მაგრამ კონტროლით მოიშორე ბავშვ და ესე სისწრაფით გახვალთ ეს ის იქნება აი ხმის ჩაწევა და მოვიწყა კიდევ არა უშავს კარგიც გავაკეთოთ ესე მომავალში ვაყიდებ რომ YouTube ჩანელი სახელი ალბათ უნდა გადავარქვა და ესეთი რაღაც გავაკეთო რომ შევედი ისეთი რაღაც გავაკეთო რომ მარტო gameplay-ით გადავიღო ბევრი თამაში მაქვს Mad Max-ს მაქვს მაგრამ ჩავიწერ მალე ქონას ნიშნავს ეგეც სტრიმი ჩემმა ახლობელმა გამიკეხა და არაფერი რო არ გაიფრები და გავაქმე სულელ ბოკინ მე არავშავს. აუ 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 აუ. აი ნუ ამაზე გავედი რაღაც. მოკოპებ აი why replace განახებს რატო მევასება და ეს why replay გატვარი კარგი. და სპაცი როგორ აი ძალი ნახავ რა. აი. ეს თამაში კაია, როდესაც სახლში ხარ მარტო. და არ გინდა რომ ეხა სტრიმი და ისინი ჩართო და ისედაც არა მაქვს მაგრამ არა უშავს ხმას ჩაუწერ და შევთვი ისედაც პრობია ნუ ხმას გამოვთო რა Snow Mountain finally at session ლება აი ეს არის ძალიან აბარი გზა ამ ნახოთ გავალ ხოდა თოთ მითხრათ რომელი გზით გადავდო კიდევ ერთხელ ამბობ შიფტი და მაუსი, შიფტი და მაუსი, კაი რა. ახტი, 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 ახტი. აბა, აი ამ მიდი. ჩაიქე გარი.
ისე ჩემარხზე ხარ ან საბაზე წვიმაზე, მაგ არც ვაპირებდი რომ თამაშის gameplay დამედო, მაგრამ აზრი მომივიდა უცად. აუ, ეს კარგად. აი, ამის მიხედვით მაგარი იქნება ახლა ვენახოთ. ცოტა გადავწიოთ, მაგრამ არ შეიძლება გადაწიოთ, ცუდია. არა, არა. ესე არ ვიცი, ანუ ნახოთ რა, თუ gameplay-ის გადაღებას დავიწყებ, თქვენც მითხარით, იქნება არც მოგწონთ ეს აგრე, რომ gameplay გადავიღო, ან ისევ გავაგრძელო ფეხბურთის ვიდეოები, ან ჩელენჯები ხო არ გინდათ. არ ვიცი, ნახოთ, რაც მოისურვებთ, გადავიღებ. მოკლედ. აი, სახელი ჩალე. კარგი. ერთი გზას ვითამაშოთ და დავამთავროთ ჩვენი ვიდეო ამით. ჰოპსინგი მიყვარს ძალიან სიმხნევით რა ეს ბოლოსა. არა, ვერ ხტები ცუდი ხარ. ახტი. ეხარა. უჰუ. ვიდეო სიმა. კაი, რეალურად. ეხა ესე გიშლიფთით. სისწრაფე, ან კონტროლით იკუზება და ეს უფრო ხო ალბათ. აჰ, შენი. ესეც და სულ არა, ასე ფლე მაგავდე. აპა, შენი. აუზუდ. მოიცადებ. ყველაზე მთავარი რაც უნდა მოიცადება, ეს არაბულობა. კარგი, დავთავროთ ჩვენი ვიდეო დღეს ამით და დავიწყოთ. დაწერეთ კომენტარებში. კარგად.